შემდეგი ჩვენი სტუმარი გახლავთ გაბრიელ კორახაშვილი. ესე ძალიან აქტიურად მოგესალმები. მეთქი ნახელი. აბა დაჯექი. გაჯდობის ჩენებური ვერსიაც გქონია. როგორ ხარ? კარგად, თქვენ? მადლობა, მეც კარგად. სიცრუის დეტექტორი ნანახი ქონდა აქამდე? ერთი პატარა მომენტებზე შემიხედია მარტო. კარგი. გაბრიელ, მე შენთვისაც მაქვს ძალიან საინტერესო ვიდეო ბლიჩზე კითხვები მაქვს, რომელსაც ნახოთ როგორ გაართმევ თავს. იმიტომ რომ შენ ხარ ძალიან ცნობილი მზის სისტემის შეცნობაში, ასეა ხო? საიდან იცი ეს ფსი სისტემა ასე კარგი? ზოგჯერ YouTube-დან, ზოგჯერ წიგნებს ვკითხლობდი. მართლა? და ესე ვისწავლე. და ისწავლე. კარგი. სპეციალურად გაბრიელისთვის ჩვენს ეკრანზე გამოჩნდება პლანეტები და გაბრიელმა წამიერადვე უნდა დაასახელოს თუ რომელი პლანეტაა. თხოვთ პლანეტები ეკრანზე. მარსი. მარსი. იუპიტერი. იუპიტერი. ოჩა. ზე. ზე. მერკური. მერკური, როგორ ცნობ? ურანი. ურანი. დედამიწა. დედამიწა ჩვენი საყვარელი. ნეპტუნი. ნეპტუნი. პლუტონი. პლუტონი. თვარე. თვარე. სატურნი. სატურნი. ვენერა. ვენერა. ოჩა, ძალიან მაგარი ხარ. აი, ასე წამიერად როგორ ცნობ ამ პლანეტებს? მინჩეული ვარ, 3 წლის წინ დავიწყე მაგისტრალა. რამდენი წელიც იყავი, როცა დუდასთან მიხვედი? 8. 8 წლის. ახლა რამდენი ხარ? 9. 9 წლის ხარ. ესე იგი, ამ 1 წლის განმავლობაში კიდე უფრო გაიღრმავე ცოდნა? დიახ. ორ მზის სისტემაზე უკვე აღარ. აბა? სხვა პლანეტებზე. საერთოდ. საერთოდ სხვა პლანეტებზე, სხვა ვარსკვლავების სისტემაში ხარ გადასული? გამაგებინე, როგორ არიან ეს პლანეტები, როგორ მძრობენ თავს? ზოგი ცხელია, ზოგი ცივი, ზოგი უცნაური. აღმოგიჩენია ესეთი პლანეტა, რომელმაც აი ძალიან მიგიზიდა და დაგაინტერესა. მაგალითად ერთი პლანეტა არის. რომელი? J1027-ები. და როგორია ეს პლანეტა? 37 რგოლი აქვს და დედამიწაზე 51000 ჯერ დიდია. უკაცრავ, შეიძლება მე ვთქვა ჩემი საყვარელი ეგზოპლანეტა? თქვი. ტრაპისტეთი F-ი. ეგეთი თუ ეგეთი თვალის პლანეტა არის, რომელიც თვალი აქვს ზღვასთვის და აი ესეთი ტრაპისტეთზე ორბიტავს და სიცოცხლე აქვს. იცი შენ მაგ პლანეტის შესახებ? ეგ ეხლა პირველად მესმის. პირველად გესმის. სხვა შორის ძალიან ბევრი. ტრაპისტეთი F-ი გამიგია. ძალიან ბევრი. ეს ეგეთ პლანეტებს ეგზოპლანეტები ხქვია. კი, სწორედ მომთქვა. სწორია. რა მაგარი ეს, სწორია. მოდი მე შენ დაგისვამ ახლა შეკითხვას, ყურადღება. სხვა პლანეტებზე სიცოცხლეს უცხო პლანეტელები ბლოკავენ? ა ბლოკავენ? აი, გარავინ იცის არსებობს თუ არა? ა ხო, ჩვენ ადამიანები არ ვიცით თუ არსებობს. შეიძლება არსებობენ, უბრალოდ სიგნალებს მეთქი. აი, არის. არსებმა დაბლოკეს შეკითხვა და აი მწვანე შოქიც აინთო. ანუ მე ვხდი ბოლოს რა უნდა მეთქვა და მერე დააჭირეს. დააბრუნეს რა ეს კითხვა. გინდა ეს კითხვა? შეიძლება სიგნალს ახშობდნენ და ამიტომ ვერ ხედავთ. კარგი, მაშინ შენ ვერსიას მოყვები ამაზე და კარგად გაშლი, ხო? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. ოჩა, გილოცავ. და ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რას გულისხმობს გაბრიელი აი ამ დაბლოკვაში. ანუ შეიძლება სიგნალებს ახშობდნენ და იმიტომ ვერ ხედავთ. ა, ჩვენ ა შეიძლება მაგ სიცოცხლის სიგნალებს ვერ ხედავთ. შეიძლება რამენაირად შეიძლება აქვთ გიგანტური, მაგრამ ზონდი, ანუ დისოსფერო შეიძლება ჰქონდეს სიგნალი. აუ, დამასადა ერთი წამი. რამენაირი დროს წვეს. ერთი ზონდი გაგზავნეს ვოიაჟერ ერთი და უკვე მზის სისტემას გააღწია და 40 წელი მოანდომა. მაგრამ უახლოეს სისტემამდე კიდე 70000 წელი მიაღწევს. შეყვებოდი დუტას გადაცემაში, რომ 2025 წელს მარსზე ჩავლენ ადამიანებიო? ეგ სავარაუდოდ. და რაღა დარჩა 2025 წლამდე და შენ რას ფიქრობ? გაფრინდნენ უკვე მისია გაფრინდა თუ არა? არც ის და არც არას ვფიქრობ. ანუ ან ჩააღწევენ, ან ვერა? სავარაუდოდ ალბათ ჩააღწევენ, მაგრამ შენ ხო თქვი, რომ შენს გინდა წასვლა? ხო, მაგრამ გავიხუმრე, მაშინ ხო ბავშვი ვიქნები, ცოტა მერე მინდა. ანუ ვიგულისხმე, რომ 2025 წელს ეს ხო ბავშვი ვიქნები, რა თქმა უნდა. აა, ანუ ბავშვობის ასაკში არ გინდა გაფრენა? მე რას გულისხმობ, დრო ხო იქ ხო და არ შეიძლება ეგა? ბავშვის გაშვება, ხო? მე უბრალოდ შენ სურვილები მაინტერესებს. გაქვს თუ არა ოცნებად კოსმოსში გაფრენა? მაქვს, მაგრამ უნდა აეჩიონ ვინმე. თორე ისე ვერ არ განიშვებენ არაფრის დიდებით. უნდა აეჩიონ. აი, როგორ უნდა აგარჩიონ კოსმოსისთვის? ჯანმრთელობა შეუმოწმებენ მე არჩეულს. რამდენიმე წელი თავარჯიშებენ და მე უშვებენ. აი, 9 თვე გაძლებდი?
არც 9 თვე დაჭირდებათ იქ რომ წავიდეთ მარსზე, მაგრამ ერთი პრობლემა არის, თუ არ ვივარჩიეთ, ზულები ძალიან თხელი გაგვიხდება. ამ დროთა განმავლობაში ხო, რატო კალციუმის ნაკლებობის გამო? არა, გრავიტაციის ნაკლებობის. გრავიტაცია ესე ათხელებს ზულებს. და როგორ უნდა იცხოვროს მაშინ ადამიანმა მარსზე? ხო არსებობს თეორია? არა, ანუ კოსმოსში ვთქვით, ორი მარსზეც არის ეგრე გრავიტაცია. მარსზე გრავიტაცია და იქ თავი კუჩი გვექნება? სკაფანდრი უნდა ჩავიცვათ და რა ვიცი, ესეთი რაღაც გავიგე რომ უნდა შექმნან ჰაერი. შენ როგორ ფიქრობ, ადამიანი მოახერხებს დროთა განმავლობაში რომ სხვა პლანეტაზე დაფუძნდეს? მჯერა. მჯერა ამის? აი რამდენი ხანი დაჭირდება ამას? ჩემი აზრით ალბათ რამდენიმე ათასი წელი. უცხო პლანეტელები ბლოკავენო სიხშირეებსო და წარმოგიდგენია უცხო პლანეტელებს როგორც შეიძლება იყვნენ? აი ერთ-ერთი ფილმიც არის ეგეთი სამყაროთა ომი და მანდ რო გონება გახსნები იყვნენ ეგ უცხო პლანეტელები ადამიანების საბორტოდ გამოიყენეს. მეც წარმომიდგენია იქნებოდნენ მწვანეები. ესე პირიანები, შავიან პირიანები, შავთვალიანები და ასეთი ყველა წარმოიდგენს უცხო პლანეტები ყველა ერთად იყო. ხო, თუ არის მწვანეები, ჩვენიანი არის. შენ აი ესე როგორ ის როგორ ანუ შეიძლება სხვანაირიც იყოს. რა ვიცით? ხო, იმ ფილმში ნაცისტები მაგრამ ფერი ქონდა. ადამიანის გავსი ძალიან ნიშვიეთია. მე მგონია რომ თუკი არსებობენ უცხო პლანეტელები, ისინი მოინდობებენ ჩვენთან ოდესღაც დამეგობრებას. დიდი მადლობა შენ. ან დამეგობრებას ან ტრობას. მე არ მინდა რომ ესე წარმოვიდგინო რომ ტრობას მოინდო. მეც მიჩვენია მეგობრობა უფრო. ნამდვილად. მოდი გაუმარჯოს მეგობრობას. აპლოდისმენტები გაბრიელ კორახაშვილს.